არის კანდიდატის სტატუსი. Ვითხრათ საქართველოს მთავრობის მეთაური ელოდება თუ არა დეკემბერში პოზიტიურ გადაწყვეტილებას, რისი საფუძველიც უნდა შექმნას 8 ნოემბერს პოზიტიურმა დასკვნამ კომისიის. Რას ეთქვით ქართულ ხალხს ბრიუსელიდან? Პირველში მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებლებს, ჩვენს საზოგადოებას. Მე მინდა თქვა, რომ ჩვენი მონაწილეობა დღევანდელ ფორუმში არის ძალიან მნიშვნელოვანი. Მე აქ ჩამოვედი ქალბატონი Ursula von der Leyen-ის მოწვევით და ჩვენ აქ წარმოვაჩინეთ საქართველოს ზოგადად პოზიცია და ჩვენი მიღწევები, პროგრესი, რომელიც ბოლო წლებში გვაქვს. Ძალიან შთაბეჭდილი პროგრესი გვაქვს და ჩემს გამოსვლაში ვილაპარაკი აი იმ სხვა პროექტებზე, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ, რომელიც ჩვენ ვახორციელებთ. Რა თქმა უნდა, ჩვენი ჩართულობა აი ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. იცით, რომ შუა დერეფანი არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ალტერნატიული გზა ზოგადად აი ამ ტურისტების ზოგადად ტრანსპორტირებისთვის და ტრანსპორტ ენერგეტიკა ზოგადად ეს დაკავშირებადობა არის სისტემატიკა, რომელიც ჩვენ ყველა ძალიან გვაინტერესებს. Ასევე მინდა თქვა, რომ ჩვენ ხვალ მოგეცნებათ, რომ უმასპინძლებთ Silk Road Forums, აბრეშუმის ფორუმს, რომელიც ჩემი ინიციატივით დავაფუძნეთ 2015 წელს. ფორუმზე მიიღეს მონაწილეობა 60 ქვეყნის 2000-ზე მეტი დელეგატი. ესეც იქნება ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, რომ ჩვენ წარმოვაჩინოთ კიდევ ერთი ჩვენი ქვეყნა, როგორც ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მომხიბრველი, ასე ვთქვათ, ადგილი გეოგრაფიულ თვალსაზრისით, ასევე ზოგადად საინვესტიციო და საერთოდ აი ამ დიდი პროექტს, რომელსაც ჰქვია შუა დერეფის განვითარება. Amiton pikrob es qualaferi sabolo jamshi chuens interes emsakhureba da amas garda ro ekha me minda tkuens kitkvas daobrunda da upasukho me chuens gamstoshi visaubre rom sakartvelo zalyan gamchrvale protsesi ganakhurtsiela da es 12 rekomendatsia chuen maksimalurat upasukhet da chuen shevasrulet maksimumi gavaget ras shezlebeli iqo am mogle periodchi ეს პროცესი იყო მოგეხსენებათ ძალიან გამჭრვალე, ღია, სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრი ასე თქვათ ხელისშემშელი გარემოები არსებობდა, ძალიან ბევრი საბოტაჟი თუ ასე თქვათ ძალიან ბევრი ხელნური ბარიერები იქნა შექმნილი პოზიციის მხრიდან, მაგრამ საბოლოო ჯამში დღეს ვართ იმ მდგომარეობაში. Მე ხარ არ მინდა წინასწარ დავასრულო მოვლენებს და წინასწარ დაიმე დავანოსო, მაგრამ ჩემი მოლოდინი არის შემდეგი: ვითვალისწინებ რა ჩვენს მიერ გაკეთებულ საქმეებს, ასევე გეოპოლიტიკურ მდგომარეობას, ვითარებას, რომელიც შექმნილი არის მსოფლიოში, ასევე ვითვალისწინებთ რა იმ ასე ვთქვათ პრეცედენტებს, რომელიც უკვე შეიქმნა შარშან მოლდოვას მისეს უკრაინას და ასევე ბოსნია-ჰერცეგოვინას, რომელთაც საკმაოდ დიდი ჩამორჩენა ჰქონდათ და დღესაც აქვთ შედარებით საქართველოსთან. მე დიდი ოპტიმიზმით ველოდები ჯერ 8 ნოემბრის გადაწყვეტილება და შემდეგ დეკემბერში იქნება საბოლოო გადაწყვეტილება. Რა თქმა უნდა, მე არ მინდა ამაზე მეტი უთხრა ჩვენს ხალხს. ახლა ჩვენს მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უნდა დაველოდოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ევროპელი კოლეგების გადაწყვეტილებას. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ სისტემატურ კომუნიკაციაში ვიმყოფებით, კოორდინაციაში ვიმყოფებით ჩვენს ევროპელ მეგობრებთან, კოლეგებთან. მე ისიც თქვი ჩვენს გამოსვლაში, რომ ბოლო პერიოდში ჩვენ ჰქონდა ძალიან აქტიური ასე ვთქვათ კოორდინაცია და ინტერაქცია ჩვენს ევროპელ კოლეგებთან, პარტნიორებთან. Იყო მთელი რიგი დაზუსტებები ჩვენ საკმაოდ მოკლე პერიოდში, რამდენიმე კვირაში კიდევ უფრო საკმაოდ შთამბეჭდავი პროგრესიც ვაჩვენეთ, რომელიც აღინიშნა აი ამ ჩემ შეხვედრებში. გუშინ მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა კომისარ ვარჰეისთან, მინდა აქვე აღნიშნო, რომ მე პირადად ჩვენი მთავრობა ძალიან მადლიერი არის კომისარ ვარჰეისს, რომელიც ერთ-ერთი ღია ძლიერი მხარდამჭერი ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის და მხარდამჭერი იმისა, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ჩემი გზანული არის მარტივი, მე ყოველთვის ვეუბნები, რომ ჩვენ ვინსახურებთ სტატუს, ჩვენი ხალხი, ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი მთავრობა, იმიტომ ჩვენ გავაკეთეთ მაქსიმუმი, რაც შესაძლებელი იყო ამ მოკლე პერიოდში. და რა თქმა უნდა, სიტუაცია ძალიან რთული არის ხელისუფლებაში, მოგეხსენებათ, უკრაინის ომის გარდა ახლა სიტუაცია ძალიან დაიძაბა ახლო აღმოსავლეთში. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ექნება თავისი იმპლიკაციები, თავისი ასე ვთქვათ შედეგები ექნება ჩვენს რეგიონზე, მთლიან მსოფლიოზე. ამიტომ ასეთ ვითარებაში ჩვენ დავდგეთ ძლიერად, მტკიცედ გავაგრძელოთ ჩვენი რეფორმები. მე ჩემს ევროპელ კოლეგებს და მეგობრებს ვუთხარი, რომ რა თქმა უნდა სტატუსის მინიჭების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ აი ამ რეფორმებს, კოორდინაციას ევროპელებთან და ეს არ არის რა თქმა უნდა და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, მაგრამ უნდა დაველოდოთ და საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ძალიან მალე ცნობილი. Thank you.
Mulțumesc pentru întrebare. Minda tkva rom chuen araetkhel dagubtkilebia, chueni sazogadoeba, chueni khalkhi. Ai aseti shemaperkhebeli destruktsiuli sabotajis faktebis shesakheb. Da amis taobaze me mkhunda ghia tsaubari. Concretul faptele mă uiu cu anul, dau să crezi guare mi. Îmi opoziționez unul dintre adiod ne dădii în cerc ideu. Eurocaușeșii, europescuac nepsi de călăcăpșii, briuseșii maciores, dar omul nebis iti codnero cu echanas armie cu status. Mi-amas dau arc pe unde pe dabir galats. Cioi nicu egnis erun interesebis. Erugur șeiz libarom. Cioi nicu egnis mukalak. Sarmuud gineli. Aris ce știm tu zda coelatu sala. Coelat normaluri. Patriotistul este, rugul șeile vor șeile cu sudi ghiharulis. An moin domoda, mitumet mimartu, tchounit, șeile europei colegi tu partneri rom, armii sunt status. Escomaris, ai scora șeile bavut, sau doar armii de zime, situa, ca mui când magramis, martnum, atkmum, daris, zalim, zime, a situat, sa urebe. Da, iho, tam agitom, amitom sa urobdim, am coela prezeghiat, rom, gamer tchilebin, sa zgodoi barom, aseti im se lubebi. Iho, იქნება მოვაჩით სამწუხაროდ. Ამიტომ უნდა ვიყო ძალიან ფხიზლად. ისინი იყენებდნენ მათ რესურსებს, თავიანთ გავლენიან ლობისტებს და ასე შემდეგ და ამას ემსახურებოდა შარშან ჯერ კიდევ. ისეთი კრიტიკული მომენტი იდგა, როცა უნდა მიეღო ევროკომისიის გაწყვილება სტატუსის თაობაზე. Და მაშინ გახსოვთ რომ რეზოლუცია მიაღებინეს თავიან დედა პარტიას და ძალიან აღარ გავაგზავნეთ, კარგად იცით ყველაფერი. Araerti pacti ar sebus imisaro misini ece udrin da dresat ece evian sabotaj. Ru kuekana marmi igu status. Dratum, erta derti mizaziz gama. Mat arundat, chueni kuekanis progresi, sinsula, chueni khelisplus pirovepshi. Uvizo rejim zero ca mushaovdit, mashin chem pirovel premier ministru bizdros, mashin gasotrom, i dato bakradze, i kandela, i da skoa, opozicionul dadiu ne ehueceva, imu darebudnen. Europelevs, colegii sunt armii cu vizor regim. Este un pact de megobrebo, dar ratcom unde zălen sam zuharova. Mă ratcom unde minda gitna tru, cueni zălis mă vise de gat, cueni ratcom unde ai wakard sclep, ai am negativ, narativ, da dezinformații romeni, moidini va uchvat. E dacă la kiden, cueni gant, bili si dan, opozicionul vis hridan, da maticina reluba. Chuen ma namdul megobre mase vitkhodi. Amitom es samtsukharo pakti es ari aghiareba da me minda aghnishno ase vtkat askharulo is pakti rom tavad aghiares es samartskino mese vitkhodi kmedeba da sanktsieli magra minda qvela davamshvido rom miukhedavad ai am shida tu gare mtrebis ami ase vitkhodi da ai am deni destrucția და sabotajica, ჩვენი ქვეყანა მაინც მიიღებს status, მე დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, ჩვენ მშვიდობაც გვექნება, ვართ ასე ვთქვათ მოწოდებული რომ დავიცვათ ჩვენი ხალხი, ჩვენი ქვეყანა და მშვიდად უნდა მივიყვეთ ოღონდ ტკიცად და ფხიზლად აი ამ სიტუაციას. Ratom imitom rom, iseniamu berom, tu mi-i status cuecana, anu rogucians matician, rom martas ragaț pozitivuri dinamica, da, ragaț cdeba, pozitivuri modul din ebi arsebops, cum să-mi armi dacă ideu prometiu tkua, da, țina țara se tkua, tau si zgoven, da, aset ususuri gamartleba, rom, halhma unda mi-i gosta, vas rau da, halhi sarce urim, tau robor cuen, halhi s-a dat cu asta, s-a surleb cuen, tau rob.
ხალხის დაკვეთა იყო ის, როცა ჩვენ და მე პირადად კონდა ის ბედნიერება, რომ ხელი მოვაწერე ავსტრიაში დახმებას, მივიღეთ უვიზო რეჟიმი, მოვაწერეთ ხელი თავისუფალ ვაჭრობას და ევროპულ პერსპექტივას მივიღეთ. Რომელზეც ვერ იოცნებებდა ვერც სალომე ზურაბიშვილი, ვერც ოპოზიცია და ვერც ვერავინ ქვეყანაში. ეს ყველაფერი გააკეთა ქართულმა ოცნებამ, ჩვენმა ხელისუფლებამ. Статус როცა მიიღებს ქვეყანა, რა თქმა უნდა ეს იქნება ჩვენი ხელისუფლების დამსახურება ქართველ ხალხთან ერთად. ვინაიდან ჩვენ მოქმედებთ ქართული ხალხის სახელით და ქართული ხალხისთვის. აი ეს მინდა მკაფიო თქვა. რა შეეხება თქვენ ახსენეთ პრეზიდენტი ზურაბიშვილი, მე აღარ მინდა მასზე ვილაპარაკო, როგორც ჩანს კაბატონი სალომე ძალიან მოწყენილია, იმიტომ რომ მას უმთავრდება ვადა პრეზიდენტობის და უნდა პოლიტიკაში დარჩენა. Მე ასე ახსნიდი, რომ რაღაც ყველაფერი ასე უკავშირდება, ასე ვთქვათ, მის სამსურვის, რომ ალბათ უნდა დარჩენა პოლიტიკაში, მისი აფილიაცია პირდაპირ, ასე ვთქვათ, კოორდინაცია და შეთანხმებული მოქმედებები ოპოზიციასთანაც, ხოდ ამასადაც დასტურებს. მე ზემეთი კომენტარს გაკეთება აღარ მსურს, ჩვენ ძალიან ბევრი საქმე გვაქვს, მინდა ყველას წარმატება უსურვო. ბატონო ირაკლი, კანდა. აბა, შემდეგ. Во-первых, მინდა ვთქვა, რომ მე მქონდა ძალიან კარგი შეხვედრა ამერიკის ახალ ელჩთან, ხალხთან დანიგანთან. მინდა ვთქვა, რომ გაგიზიაროთ ჩემი შეხედულება და პირველი შტაბიშდილება, რომელიც არის უაღრესად პოზიტიური ამ ადამიანის მიმართ. მე მანამდე ვთქვი და აღნიშნე, რომ ჩვენ დიდი ოპტიმიზმით ველოდებოდით მის ჩამოგზანებას და მე ვფიქრობ, რომ აი ეს მანამდე რაც იყო ეს ნეგატიური, ასე ვთქვათ, უსიამოვნო ფაქტები არ ემსახურებოდა არც ამერიკის, არც საქართველოს ინტერესებს. მე მინდა გამოთქვა დიდი იმედი და დიდი ოპტიმიზმი ისა, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ერთობლივად ძალიან ბევრი სასარგებლო პროექტების განხორციელებას. ჩვენ კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებთ ამერიკა-საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორობას. ეს არის ჩემი როგორც პრემიერ-მინისტრის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ აი ეს უსიამოვნო, ასე ვთქვათ, პრეცედენტები აღარ განმეორდეს წინა ელჩის პირობებში, რომელიც მიმდინარეობდა. ასე რომ ჩვენ ძალიან ძალიან დიდი ოპტიმიზმით ველოდებით და ვუყურებთ თანამშრომლობას ამერიკის ახალ ელჩთან და მინდა მას პირადად მადლობა ვუთხრა ასეთი კარგი დასაწყისისთვის და იმედი მაქვს და მინდა გამოვხატო ჩემი ოპტიმიზმი, რომ ასეთ გაგრძელება კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებ ჩვენს მეგობრობას და პარტნიორობას. ამერიკას, რა თქმა უნდა, ჩვენთვის აქვს უაღრესად დიდი მნიშვნელობა, როგორც ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორი. საქართველოს ჭირდება მხოლოდ მეგობრები, ძლიერი მეგობრები. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, გვაქვს ძალიან ბევრი გამოწვევები. ამიტომ ყოველგვარი ნეგატიური უსიამოვნო, ასე ვთქვათ, ურთიერთობებში თუ რაიმე ხდებოდა, დავივიწყოთ, ჩავაბაროთ წარსულს და ვიფიქროთ მომავალზე. აი ეს არის ჩემი სურვილი და ჩვენი ყველა სურვილი. კანონის სეზონალობის ინდექსის მიხედვით საქართველოს პოზიციები გაუმჯობესდა და პირველ ლიდერ 50 ქვეყანაში არის, მათ შორის ლიდერ პოზიციაზე არის აღმოსავლეთ ევროპა და ცენტრალური აზია ქვეყნებს შორის. როგორ შეეხოთ ამ რეიტინგებს და საბოლოოდ როგორ არის ასევე ეს ყველაფერი ევროპაში? აი თუნდაც ყველაც აღნიშნეთ, გამოქვეყნდა უახლესი მონაცემები და კანონის უზენაესობის რეიტინგებში ვართ პირველ ადგილზე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებსა და ცენტრალური აზიის რეგიონში. წინ ვუსწრებთ მოქმედ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს. ასე რომ ეს აი ესაც არის პასუხი აი მდიდხნიანი დეზინფორმაციული ნეგატიური ანტიქართული კამპანიის საწინააღმდეგოდ, რომლებიც ამბობდნენ, რომ თითქოს ჩვენთან არ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო, რომ გამოწვევები არის კანონის უზენაესობის სფეროში და ასე შემდეგ. აი ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, რეიტინგი და მიღწევა არის პასუხი ყველა იმ სპეკულაციაზე, რომელიც მიმდინარეობდა. ჩვენ დასამალი არაფერი არ გვაქვს. ჩვენი ქვეყანა არის მართლაც მოწინავე ყველა პარამეტრით. და რა თქმა უნდა მე მიხარია და მახარებს ეს აღიარება, რომელიც არ არის ჩვენის მიერ შედგენილი და გაკეთებული. რა თქმა უნდა ეს არის ყველაზე ავტორიტეტული
organizațiebis mier municebuli sapatio status. Ასე რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. Ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ მშვიდობა შევინარჩუნოთ, სტაბილურობა, კეთილდღეობა, მეტი ეკონომიკური წინსვლა და რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ქვეყანა უნდა იზემოს მორიგი წარმატება. Დიდი მადლობა.